მოგესალმებით, მე გახლავართ ნინჯა ფარიძე, Toyota Center Tegeta-ს გაყიდვების მრჩეველთა ჯგუფის უფროსი. დღეს მინდა გესაუბროთ Toyota CHR-ზე. CHR-ის ისტორია 2014 წლის პარიზის ავტოგამოფენიდან იწყება, სადაც ამ ავტომობილის პირველმა კონცეპტუალურმა მოდელმა ავტომოყვარულებში უაღრესად დადებითი შეფასება მიიღო. სწორედ ამან განაპირობა ის ფაქტი, რომ უკვე 2 წელიწადში ამ მოდელის სერიული წარმოება დაიწყო, თანაც ისე, რომ ქარხნული ვერსია თავდაპირველი კონცეპტისგან დიდად არ განსხვავდება. Თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ Toyota-მ ამ მოდელით ახალი სიტყვა თქვა ავტოდიზაინის სფეროში. ამაზე ავტომობილის სახელიც მიუთითებს CHR, ანუ Cube High Rider, რაც იმის მიმანიშნებელია, რომ ავტომობილის დიზაინი შეიცავს როგორც კუპეს, ასევე კროსოვერის ელემენტებს. Უფრო კონკრეტულად, მანქანის ზარის ქვედა ნაწილი წარმოადგენს კროსოვერს, ხოლო სახურავი თუ ვიმშელებთ, ეს მოდელი ცალსახად კუპეა. გარდა ამისა, უკანა კარის ორიგინალურად განლაგებული სახელურები ისეთ შთაბეჭდილებას გიქმნით, თითქოს ამ მოდელს მართლაც ორი კარი აქვს. Ავტომობილზე მუშაობისას იაპონელი დიზაინერების მთავარი ინსპირაცია ბრილიანტი იყო. სწორედ ამიტომ შეინიშნება ბრილიანტის სილუეტი როგორც ავტომობილის ექსტერიერში, ასევე ინტერიერში. Бриллиантის წახნაგოვანი ფორმები ავტომობილს აგრესიულ და სპორტულ იერს აძლევს. CHR-ის ექსტერიერის კიდევ ერთი თვალშისაცემი დეტალია მისი დახვეწილი და ორიგინალური წინა LED-ფარები. Იაპონელებმა განსაკუთრებული მონდომებით იმუშავეს ავტომობილის ინტერიერზე. მაჩვენებელთა დაფა, მულტიმედიის ეკრანი და სხვა დამატებითი ღილაკები თავისი განლაგებით მძღოლისკენაა ორიენტირებული. რაც იმას ნიშნავს, რომ ავტომობილის მართვის დროს შეგიძლიათ ყველა ზემოთ ნახსენები ფუნქცია ისე გამოიყენოთ, რომ მაქსიმალურად კონცენტრირებული დარჩეთ ავტომობილის მართვაზე. ამას ემატება თანამედროვე სპორტული სავარძლები, რომლებიც თქვენი კომფორტული გადაადგილების გარანტიაა ნებისმიერ სიჩქარეზე. გარდა ინტერიერის პრაქტიკული უპირატესობებისა, CHR-ის სალონში ნახავთ ისეთ დახვეწილ ვიზუალურ დეტალებს, როგორებიცაა ლურჯი კანტი ინსტრუმენტების პანელის მთელ გაყოლებაზე, LED განათებები და ბრილიანტის ფორმის ჭრილები. Ако мида მოგაწოდოთ სასიამოვნო ინფორმაცია. Toyota Center Tegeta-ს თავაზობთ ახალ Toyota CHR-ს უკვე ჰიბრიდული ძრავით. ქალაქის პირობებისთვის საჭირო კომპაქტურობა, თითოეული თქვენგანისთვის მნიშვნელოვანი ეკონომიურობა, სრული ამძრავების უაღრესად ჭკვიანი სისტემა, ულტრათანამედროვე ტექნიკა და Toyota-ს მარკის ნებისმიერი ავტომობილისთვის დამახასიათებელი ღირსებები. საიმედოობა, გამძლეობა, ფასისა და ხარისხის საუკეთესო ბალანსი. ეს ის არასრული ჩამონათვალია იმ არგუმენტებისა, რის გამოც Toyota CHR-ის ჰიბრიდული ვერსია ერთ-ერთი საუკეთესო არჩევანია. აღნიშნული მოდელის საწოვი შერეული ხარჯი 100 კილომეტრზე 3.8 ლიტრს შეადგენს, რაც გარდა ძრავისა უსაფეხურო ავტომატური გადაცემათა კოლოფის დამსახურებაცაა. თუ გსურთ, რომ შეიგრძნოთ Toyota-ს ნამდვილი ხარისხი და შეძლოთ გამოიყენოთ მისი შესაძლებლობის მაქსიმუმი, აუცილებელია, რომ ავტომობილი შეიძინოთ Toyota-ს ოფიციალური დილერისგან. კომპლექტაციებისა და ფასების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად გთხოვთ დაგვიკავშირდეთ მითითებულ ნომერზე.